Ახალი დეტალები პატიმრის წამების გახმაურებული საქმიდან. მეგის ქარდავა ოლეგ ფაცაცია ვიქტორ ყაჭოიშვილი სამეგრელო ზემო სვანეთის მთავარი სამართლოს უფროსის ყოფილ მოადგილეს. Ასევე გლდანისციხის ექს მაღალჩინოსნებს ბრალი დაუმძიმდათ. ცემა, ძალადობა, გაუპატიურებისა და დახვრეტის ინსცენირება, ფსიქოლოგიური ზეწოლა, შანტაჟი. ეს წამების ის მეთოდებია, რომლებსაც გამოძიების ცნობით ზემო დასახელებული პირები პატიმარ მალხაზ არქანიას წინააღმდეგ იყენებდნენ. მოთხოვნა ერთადერთი იყო ნარკოტიკების გამო დაკავებულ მსჯავრდებულს გაურკვეველი ტერორისტული აქტების ორგანიზება უნდა ეღიარებინა. საქმეში ფიგურირებს ხუთი მოწმე, რომლებმაც ყოფილი მაღალჩინოსნების წინააღმდეგ ჩვენებები მისცეს. მათ შორის ერთ-ერთი პატიმართა წამების ამსახველი კადრების ავტორი ლადო ბედუკაძეა. Kalis rayonidan devnili Malxaz Arkaniya 2011 წლის 5 თებერვალს ქართულმა სამართალდამცველებმა ენგურის ხიძე დააკავეს. Arkaniyas ოკუპირებული აფხაზეთიდან დიდი ოდენობით ნარკოტიკული ნივთიერების გადმოტანისთვის 7 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. 2012 წელს დევნილი პატიმარი მასშტაბური ამნისტიით გათავისუფლდა. ადვოკატი აცხადებს, რომ პატიმრობაში ყოფნის პერიოდში მას სამეგრელო ზემო სვანეთის ტერიტორიაზე განხორციელებული ტერორისტული აქტების აღიარება საიძულებდნენ. ყოფილი პატიმრის ოჯახი წამებაში მონაწილე სხვა პირებსაც ასახელებს და მათ დასჯას მოითხოვს. დღეს აყენებული ბრალის გარდა იქ არიან კიდე პირები საჯავახლების თვითონ იმერვე დაწესებულების უფროსი მოხაზე, რომელიც ხელს უწყობდა მწამებლებს, იყო კიდე გამომძიებელი, რომელიც არა ოფიციალურად აწარმოებდა მასთან საგამოძიებო მოქმედებს, ეს იყო ყოლბაია. ერთადერთი გარიგება ხდებოდა, რომ მიიღებდნენ სასურველ ჩვენებას იმის ანაცვლოდ, რომ დატოვებდნენ ცოცხალს, თუ ამ აღიარებით წავიდოდა ბოლომდე. ეს იყო გარიგების ერთ-ერთი მექანიზმი, რომელთა მალხაზთან მიმართებაში ვერ განახორციელეს. პატიმარ მალხაზ არქანიას წამების ფაქტზე გლდანის ნომერ მერვე დაწესებულების ყოფილ თანამშრომლებს ბრალი დღეს წარედგინათ. ოლეგ ფაცაციას და ვიქტორ ყაჭეიშვილს თბილისის პროკურატურის წარმომადგენლებმა ბრალი მატროსოვის ციხეში გააცნეს, სადაც პატიმრების წამებაზე სასჯელს უკვე იხდიან. მალხაზ არქანიას ბრალდების საქმესთან დაკავშირებით წარედგინა ბრალი ვიქტორ ყაჭეიშვილი. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი ბრალდებას ამ ეპიზოდთან დაკავშირებით არ აღიარებს, არა. ტერორისტული აქტის მომზადების აღიარების მისაღებად პატიმრის წამებაზე ბრალი დაუსწრებლად წარედგინა შინაგან საქმეთა სამინისტრო სამეგრელო ზემო სვანეთის სამხარეო მთავარი სამართლოს ყოფილი უფროსის მოადგილესაც. მეგის ქარდავა საქართველოში არ იმყოფება. ბრალს მისი ადვოკატი გაეცნო და საქმის მასალები გადაეცა. შეთითხმული საქმეა, ვინაიდან ყველა საქმეზე არის ეს მოწმე, არის ბედუკაძე, ბასტი, ბუბუ და კიდე რამოდენიმე თანამშრომელი. ცხადია, რომ ეს ადამიანები ყველანაირ ჩვენებას მისცემენ, რაც დაჭირდება პროკურატურას. ციხის სკანდალური კადრების ავტორი ვლადიმერ ბედუკაძე ერთ-ერთია ხუთ მოწმეს შორის, რომელთა ჩვენებებზეც ფაცაცია ყაჭეიშვილი და ქარდავა პასუხისგებაში მისცეს. ბედუკაძესთან ერთად საქმეში სასჯელახსრულების სისტემის ყოფილი თანამშრომლები ფხალაძე, ფარულავა, სისაური და ტერაშვილიც ფიგურირებენ. კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით გამომძიების ინტერესებიდან გამომდინარე მე დეტალებს ვერ გავახმაურებ, მაგრამ ერთ რამე შემიძლია ნამდვილად ვთქვა, რომ ეს ადამიანები იყვნენ მხოლოდ ბრძანების, უკანონო ბრძანების ამხსრულებლები და არქანიასნაირი ადამიანები მრავლად რო ყოფილიყვნენ სისტემაში, რო სისტემა ასეთ მანკიერ სახეს არ მიიღებდა, ვერ მიიღებდა. იყო თუ არა წამების ფაქტი მოკლედ რომ? რა თქმა უნდა, წამების ფაქტს კონდა ადგილი. თავარი პროკურატურის ინფორმაციით სასჯელახსრულების დეპარტამენტის მერვე დაწესებულებაში მყოფ პატიმარ არქანიას მეგის ქარდავამ ტერორისტული აქტის მომზადებაში აღიარება სთხოვა. პროკურორის განმარტებით უარის მიღების შემდეგ ქარდავამ პატიმარი მალხაზ არქანია ამავე დაწესებულების თანამშრომლების ოლეგ ფაცაციას და ვიქტორ ყაჭეიშვილის დახმარებით აწამა. მისი ცემა წამება რამდენიმე საათი გრძელდებოდა. მალხაზ არქანიას საბოლოო ფსიქოლოგიურ დასატეხად იგი შეიყვანეს ერთ-ერთ საკანში, სადაც ნიღბებში გამოწყობილი სხვა პატიმრების გამოყენებით მოუწყეს ფესობრივი ძალადობის ინსცენირება. რისი დაფიქსირებაც მოახდინეს ფოტოკამერაზე. სურათი კი მეგის ქარდავას გადასცეს. ცემის წამების ფოტოსურათების გავრცელებისა და ფიზიკური შეურაცხყოფის გაგრძელების შიშით მალხაზ არქანია იძულებული გახდა ხელი მოეწერა მისი წამებლებისათვის ხელსაყრელ ეგრეთ წოდებული აღიარებითი ჩვენებისათვის. სასჯელახსრულების მინისტრი გამოძიების მიმდინარეობაზე საუბრობს და პატიმარ მალხაზ არქანიას წამებას წინა ხელისუფლების სისტემურ დანაშაულს უკავშირებს. ქარდავა ყაჭეიშვილი ფაცეციას მიმართ ბრალის წარდგენაზე შეფასებები პარლამენტშიც გაკეთდა. დღეს ეს გამოძიება ჩატარდა, მივიდა ბოლომდე, დამნაშავეები არიან გამოვლენილი და ისინი აუცილებლად აგებენ პასუხს. ოღონდ ისევ გავიმეორებ, ეს არის ერთი ნათელი კაფიო, მაგრამ მაინც მცირედი მაგალითი იმ მრავალრიცხოვან წამებათაგან, რომელთაც სისტემური ხასიათი ჰქონდათ მიღებული. დანაშაულის ფაქტი უნდა იყოს გამოძიებული და ამას მხოლოდ მიესალმები. გამოძიება ჩატარდეს, მიუკერძოებლად, მაგრამ რაც შეეხება ბედუკაძის ნაწილს,
როცა ბედუკაძე სხვის მხრიდან წამების ფაქტებზე საუბრობს, ეს ცოტა ცინიზმიც არის. პროკურატურის მიერ მოპოვებული ინფორმაციით სახელდება ფაცაცია, სახელდება მეგის ქარდავა, თქვენიცით ეს ადამიანი კავებდა ძალიან მაღალ თანამდებობას. გამოძიება უნდა კონკრეტულად აადგინოს და ბრალეულობა გამოკვეთოს იმ პირების, ვინც აიძულებდა, აწამებდა, საშილად ეპყრობოდა მალხას არქანიას. ის არ იყო სამწუხაროდ ერთადერთი გამონაკლისი, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, რომელიც მე შემიძლია დავადასტურო, რომ პირადად ყავს ნაწამები ნანახი გლდანის აპყრობილეში. გდანის მერვე დაწესებულების ყოფილი თანამშრომლები პატიმრების მიმართ წამების და არაადამიანურ მოპყრობაზე სასჯელს ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხეში იხდიან. ოლეგ ფაცაციას და ვიქტორ ყაჭაიშვილის დაკავება ციხის სკანდალური კადრების გავრცელების შემდეგ რამდენიმე დღეში მოხდა. მათ სასამართლომ 3 წლით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. გამოძიება ყაჭაიშვილს, რომელიც გდანის ციხეში დირექტორის მოადგილე იყო, პატიმარ სერგო თეთრაძის წამებაში ცედება ბრალი. მეგის ქარდავა კი მიმალვაში იმყოფება. 2012 წლის 5 ოქტომბრის შემდეგ მან ქვეყნის საზღვარი დატოვა. წაყენებული ბრალდება 9-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს.